გამარჯობა, როგორ ხარ? Ფრევანდელ ვიდეოში გაჩვენებ, როგორ შეამსუბუქო ეს ტკივილი მკლავზე. მკლავის გვერდით ნაწილში, ეს ტკივილი, რომელიც ხშირად დაკავშირებულია მხრის პრობლემებთან, ტენდინიტთან, ბურსიტთან. ან მაგალითად, ვისაც ბევრი ვარჯიში ჰქონდა, ან ეხლა იწყებს ვარჯიშს, ან უფრო მძიმე ვარჯიშს აკეთებს. მოусმინე ამ კითხვას. მარია დას გრასასმა კომენტარი დაწერა. გამარჯობა ექიმო, ძალიან ტკივა მხარი და მკლავის კუნთები. და ბევრი ადამიანი ფიქრობს, რომ ეს ტკივილი აქ კუნთოვანია. მაგრამ უმეტეს შემთხვევაში ტკივილი კუნთში არ არის, ხომ ასეა? კუნთი არ არის ტკივილის მილის მიზეზი. ტკივილის მიზეზი არის ქსოვილი, რომელსაც ფასცია ეწოდება. რა? შეიძლება თქვენ არასდროს გსმენიათ ამის შესახებ. ან თუ გსმენიათ, ბოლომდე ვერ გაიგეთ, არიცით ზუსტად რა არის ფასცია. დღეს მე გაჩვენებთ ორ ვარჯიშს, რომლებიც დაგეხმარებათ ამ ტკივილის გაუმჯობესებაში ფასციის გაუმჯობესების გზით. მაშასე, ვარჯიშამდე სწრაფად აგიხსნით რა არის ფასცია და რისთვის არის საჭირო, რომ გაიგოთ როგორ ვიმუშავებთ. შევთანხმდით, გამომქევით. სადაც დავამარტივოთ, ფასცია არის როგორც სტომარა, რომელიც ფარავს ჩვენი სხეულის თითოეულ ნაწილს. ვინც ანატომიას სწავლობს, ხედავს, რომ კუნთს აქვს გარსი, რომელიც ფარავს მას, ხომ ასეა? არის ეპიმისიუმი, კუნთის ბოჭკოებსაც კი აქვთ ენდომისიუმი და პერიმისიუმი. ძვლს აქვს პერიოსტეუმი, რომელიც გარსავლებს ძვალს, გულს, შინაგან ორგანოებს, გულს. მაგალითად, მე მაქვს პერიკარდიუმი. ამიტომ ჩვენი სხეულის თითოეულ ნაწილს აქვს გარსი, რომელიც ფარავს მას. და ამ გარსის სახელი, რომელიც შემაერთებელი ქსოვილი არის რაღაც ერთი, ეს არის ერთიანი ტომარა, რომელიც ფარავს ჩვენი სხეულის თითოეულ ნაწილს, ეს არის ფასცია. ეხლა გავიგე. და ფასცია ემსახურება ჩვენ სხეულში თითოეული ნაწილის შემოსვას, დაფარვას. ის ერთმანეთისგან გამოყოფს სხეულის ნაწილებს, ისე რომ ერთი ნაწილი მეორეზე სრიალებს. ამიტომაცაა, რომ ფასცია ჩვენი კანი სრიალებს იანთებზე. აი რატო? როცა მასაჟს ვიკეთებთ მაგალითად, კუნთები შეძლებენ აქეთ-იქით სრიალს, შეგიძლია მათი ამოძრავება. ეს ისია, თითქოს კუნთები ერთმანეთზე სრიალებენ და ასევე სრიალებენ ძვალზეც. და ჩვენ გვჭირდება ეს მოძრაობის თავისუფლება. რადგან ასევე სწორედ ფასცია უზრუნველყოფს სისხლის მიმოქცევას, ლიმფურ მიმოქცევას, იმ სითხის მოძრაობას, რომელიც ჩვენ სხეულში თავისუფლად ძრაობს. ასევე ის ატარებს ნერვებს. და ბოლოს, მაგრამ არანაკლებ მნიშვნელოვანია, ჩვენ შეგვიძლია საკუთარი ფასცია ვიგრძნოთ. ამიტომაც შეიძლება ფასცია იყოს ტკივილების წყარო. ეხლა ნება-მომეცი აგიხსნა, რას გავაკეთებთ დღეს, რა ვარჯიშებს გავაკეთებთ დღეს. აქ მინდა წარმოიდგინო, რომ ეს ჩემი ხელია, ნახე, ზუსტად ასეა. როგორც მარკო სმიონი ამბობს, ჩეგამოს. აქ გვაქვს, ნახე, შავი ფერით ხელის ძვალი, გვაქვს წინამხრის ძვალი, ანუ თითქოს ჩემი ხელი ამას აკეთებს. მურჯად გვაქვს კუნთები, ბიცეპსი, ეს კუნთია. მოდი ავწევ ხელს, რომ ნახო ჩემი ბიცეპსი. ბიცეპსი ხელის წინა მხარესაა, ხოლო ტრიცეპსი ხელის უკანა მხარესი. ხელის უკანა მხარეს. აქაც გვაქვს მწვანედ მოვხატე კანი. რომ დაახლოებით წარმოდგენა შეგექმნას, სად რა მდებარეობს. ფასცია სინამდვილეში მხოლოდ ერთი არ არის. მას სხვადასხვა ტიპები აქვს, კარგი? არის ღრმა ფასცია, რომელიც კუნთების ფასციაა. ის კუნთებს დანარჩენის გამოყოფს. აქ მაგალითად ბიცეპსი და ტრიცეპსი. სინამდვილეში ბოლოს ერთი რამ გამოდის, მაგრამ ის ისე აკეთებს, თითქოს სტომრები იყოს. ერთმანეთისგან გამოყოფს. და ჩვენ გვაქვს ზედაპირული ფასცია. ეს არის ფასცია, რომელიც უფრო ახლოსაა კანისთან, ხომ ასეა? ის დაახლოებით აქ მოდის. აი ესე. ისფრად დავხატა. ღმერთო ჩემო, რა ფერადია. ეს თითქოს კანის კავშირებია იმასთან, რაც ქვემოთაა. ხო კარგადა? და ეს ზედაპირული ფასცია, ეს ფასცია, რომელიც ყველაზე ახლოსაა კანთან, რომელსაც ახლა გაჩვენებ, როგორ იმუშაო, როგორ გააუმჯობესო. მინდა ორი ვარჯიში გასწავლო, რომ ახლავე შეიმსუბუქო ეს ტკივილი მკლავში. და გახსოვდეს, უკვე მაქვს ვიდეო, სადაც ვსაუბრობ ტკივილზე, რომელიც კისრიდან მოდის მკლავში. აქ ქართში გიტოვებ. აქ არის თუ აქ, არასდროს ვიცი, ბარათზე გიტოვებ შენთვის. შემდეგ ნახე ეს ვიდეო, სადაც სხვა ვარჯიშებიცაა, რომლებიც ასევე დაგეხმარება მკლავში ამ ტკივილის შემსუბუქებაში. კარგი?
მაშასე პირველი გზა როგორ ვიმუშაოთ ამ ზედაპირულ ფასციაზე. ეხლა ისევ ავიწევ ჩემს პერანგის სახელოს. ბიჭო მეფე სუტატუებითა როგორ შეიძლება ეგ? წავიდეთ. რა საპირემ გააკეთო? პირველი ვარჯიში უბრალოდ ისაა, თითქოს კანს კუნთებიდან აცალკევებ. კარგი? სწორია? კანს ასე დაიჭერ, აი მკლავზე, ამ ფორმით. აი ეს არაა C, არ უნდა დააჭირო. უბრალოდ ხელისგული მიადე მკლავს. გარეთ უბიძგე. ხელი არ სრიალებს. მე არ გეფერები, ხომ გესმის? მიადე და კანი გარეთ მიმართე. გაუშვი მიადე, კანი შიგნით მოკაჩე. გარეთ, შიგნით, დაიწყებ იდაყვიდან და აუყვები მხრამდე, იქამდე სადამდეც შეძლებ. კარგი? არ არის საჭირო ტკივილის გამოწვევა. სადე იქამდე, სადაც კომფორტულად იქნები. ხედავ, რომ უკვე ჩამოვდივარ. ამ გზას ზევით და ქვევით სამჯერ გავივლით. მოდი დავიწყოთ. პირველი უკვე გავაკეთეთ. აქ ავდივართ, ან მეორე ვაკეთებ, შეგიძლია ჩემთან ერთად გააკეთო. მიზანი ხომ დახმარებაა? და გახსოვდეს, თუ გაქვს რაიმე კითხვა ხელზე ან სხეულის სხვა ნაწილზე, დატოვე კომენტარებში. საბოლოოდ სწორედ ამ კითხვებზე ვპასუხობ ვიდეოებში. ასე რომ თუ გინდა რომ შენს კითხვას უპასუხო, გთხოვ დატოვე კომენტარებში. და არ გამოტოვო ეს შანსი. ბევრი ადამიანი სვამს კითხვებს, მე ვიდეოს ვიღებ, პასუხობ კითხვაზე და ვეხმარები ადამიანს. და ადამიანი არ უყურებს, რადგან არხზე არ არის გამოწერილი. ასე რომ გამოიწერე არხი, ჩართე ზარის ღილაკი და მონიშნე ყველა შეტყობინება. რადგან ასე YouTube შეგატყობინებს. ყოველ ჯერზე როცა ვიდეოს ავტვირთავ ან კითხვაზე უპასუხებ, YouTube შეგატყობინებს და შეგატყობინებს მაუბინებს მაშინაც, როცა შენს კითხვას უპასუხებ. კარგი? წავიდეთ. ეს პირველი ვარჯიში უკვე აუმჯობესებს სისხლის მიმოქცევას და ადუნებს ხელის ზედაპირულ ფასციას. თუ ტკივილი გაქვს, უკვე უნდა იგრძნოთ ცლილება, უკვე ცოტათი უნდა გაგიუმჯობესდეს. შეგიძლია კომენტარებში დაწერო, რომელი ამ ორი ვარჯიშიდან უფრო დაგეხმარება. პირველი, რომელიც ახლახან გავაკეთეთ, თუ მეორე, რომელსაც ახლა გავაკეთებთ. გახსოვს ვითხარი კანის და კუნთების ურთიერთობაზე, იმ კუნთებზე, რომლებიც ქვევითაა. ეხლა ზუსტად ამ ურთიერთობაზე ვიმუშავებთ. კანისა და ბიცეპსის, ტრიცეპსის, ანუ მკლავის კუნთების ურთიერთობაზე. ამისთვის შემდეგს გააკეთებ. აი ზუსტად ისე, როგორც აქ პერანგის სახელოს ზემოთ ვწევ, ასე ვეცდებით კანის აწევას. ჯერ ხელის წინა მხარეს ბიცეპსზე ვცადოთ. დადეთ ხელი იდახვთან ახლოს, აციეთ კანი ზემოთ, თითქოს პერანგის სახელოს წევთ. აი ასე. აციეთ კანი ზემოთ და შემდეგ ხელს 5 ჯერ გაამოძღავებთ. გაწელეთ და მოხარეთ. 2 3 4 5 მოატანეთ ერთი ხელის სიგანით ზემოთ, აციეთ კანი, დაიჭირეთ, არ გაუშვათ. ისევ 2 3 4 5 თუ კიდევ ეტევა, თუ კიდევ შესაძლებელია, ხელიც უფრო მაღლა დადეთ. აციეთ კანი. ისევ 5 მოძრაობა. დაინახავ რომ არის შეგრძნება, თითქოს კანს ქაჩავ, კანს წელავ, როცა ამოძრავებ, მაგრამ არის შეგრძნება, რომ შიგნითაც უფრო მეტად იწელება. და სწორედ ეს შიგნით გაწევის შეგრძნება გვიჩვენებს, რომ ვმუშაობთ, ვამოძრავებთ, ვაუმჯობესებთ ფასციას. ანუ ჩვენ ვაკონტროლებთ იმ ტკივილს, რომელიც ფასციიდან მოდის. არ არის მაგარი ეს? ბევრი ტენდინიტი, ბიცეპსის მკრესის ტენდინიტი, სუპრაესპინოზური ტენდინიტი, ბუსიტი, სწორედ ამ ფასციების სრულების გამო ჩნდება. ხშირად იღებ წამალს, გადიხარ ფიზიოთერაპიას, ატარებ მკურნალობას, აკეთებ ინფილტრაციას და გეჩვენება, რომ ტკივილი ყოველთვის ბრუნდება. ეს იმიტომ ხდება, რომ ფასცია ისევ პრობლემურია. და აქ შენ სწავლობ, როგორ გააუმჯობესო. კარგია? მეორე ვარჯიშის მეორე ნაწილი არის იმაზე მუშაობა, თუ როგორ არის კანი დაკავშირებული მკლავის უკანა მხარეს მდებარე კუნთებთან, ტრიცეპსთან. ამიტომ ჩვენ ძალიან მსგავსად მოვიქცევით. აი დადეთ ხელი აქ იდაყვის ახლოს და გააწიეთ კანი. 1 2 3 4 5 ერთი ხელი სიგრძით მაღლა ასწიეთ, გააწიეთ კანი. 2 3 4 5 თუ ეტევა, მიაწებეთ და გააძიეთ. 2 3 4 5
ეხლა დააკვირდები რა იყო ის, რამაც ყველაზე მეტად შეგიმსუბუქა ტკივილი. ეს იყო პირველი ვარჯიში როტაცია, თუ მეორე ვარჯიში ბიცეპსისა და ტრიცეპსის მოძრაობით. ხომ სწორია, კუნთების. დატოვე კომენტარებში, დაგეხმარა თუ არა. სხვათა შორის, როცა სცდი თუ ჯერ კიდევ გრძნობამ დისკომფორტს ხელისაწევისას, ჩავწერე ვიდეო, სადაც ვსაუბრობ და ვაჩვენებ, როგორ აღადგინო მოძრაობა, რომ შეამცირო ეს ტკივილი ხელისაწევისას. ხომ სწორია? ბარათებში დავტოვებ აქ. არ ვიცი, აქ იქნება თუ აქ. არასდროს ვიცი ხალხო. თუ ეს ვიდეო დაგეხმარა, თუ რამე ახალი ისწავლე, დაალაიქე, მოიწონე, დააჭირე აქ მოწონებას. შენი მოწონება შენს გეხმარება, რადგან YouTube მიხვდება, რომ ვიდეო დაგეხმარა და უფრო მეტ ასეთ ვიდეოს გაჩვენებს, რაც შეიძლება დაგეხმაროს. შენი მოწონება სხვებსაც ეხმარება, რადგან YouTube მიხვდება, რომ ეს ვიდეო შენ დაგეხმარა და შეიძლება სხვებსაც დაეხმაროს. ამიტომ ის აჩვენებს ამ ვიდეოს უფრო მეტ ადამიანს. შენი მოწონება ასევე ჩვენს არხსაც ეხმარება გაიზარდოს. ნახე, ყველა იგებს. მინდა რომ გაიგო, ეს არხი ჩვენი საერთო საქმეა. ამიტომ გამოიყენე ეს რჩევები, ეს სავარჯიშოები, ეს ვიდეო და ყველა სხვა ვიდეო არხზე, რათა დაეხმარო მათ, ვინც გიყვარს. შენი ოჯახი, დედა, მამა, ძმა, რომელიც შორს ცხოვრობს. ამიტომ გამოიყენე და მაქსიმალურად ისარგებლე იმ რჩევებით, რასაც აქ არხზე გაძლევთ, რომ დაეხმარო ამ ადამიანებს. და ეს ვიდეო, რომელსაც აქ ზემოთ უყურებ, მე მივანდე YouTube საერთშია ვიდეო, რომელიც ყველაზე მეტად დაგეხმარება. აბა რატომ არ ნახავ? აქ ქვემოთ არის პლეილისტი ხელების ტკივილის შესახებ. რამდენიმე ვიდეო, რომელიც შეიძლება დაგეხმაროს შენ და ყველას, ვინც შენს გვერდითა. აქ დავასრულებ დიდი მოკითხვა და მომავალ შეხვედრამდე.